საქართველოს მოძრაობა ყველა საღად მოაზონე საქართველოს მოქალაქეთან ერთად იბრძოლებს ცვლილებებით. დავიწყოთ ქუჩაში გამოცხლებით, დავიწყოთ მასობრივი მოძრაობები. ყველაფერს გავაკეთეთ იმისათვის, რომ მაქსიმალურად პოლიტიკური ცნეხი მოვახდინოთ ხელისუფლებას. ყველა მეთოდი, რომელიც დაშვებულია კონსტიტუციით, იქნება გამოყენებული. ცხელი იქნება ცივი თუ ნელთვილი, ამას აჩვენებს პროცესი. რა შეუგვეთეს და რა ჩამოვიდა ეს სამ კადრებში ალბათ ყველაზე კარგად ჩანს. დაანონსებული ცხელი შემოდგომა ნაციონალური მოძრაობის სხვა დაბირებებივით უდაბნოს მირაჟად იქცა. ვარდების რევოლუციიდან 19 წლის შემდეგ საქართველოში ყველაზე დიდი ოპოზიციური წილადის მარტივ მამრავლებად შლის ინდიკატორად ალბათ ისიც სიმბოლურია, რომ ეს ხუთი კაცი ჩაითვალოს. ასე იყო ბათუმში და ცოტა უფრო მეტი მოზეიმე თბილისში. დუმილით ნათქვამი სათქმელი აქციის მონაწილეებმა ამ ბანერებზე გამოსახეს, თუმცა ამ ყველაფერს აკლდა მთავარი ოპოზიციონერი ლიდერები, რომლებიც ამ ადგილას რამდენიმე თვის წინ ბოლო აქციაზე ისე დაიშალნენ, რომ მათი შეგრება უტოპიურ იდეად იქცა. აუ, რამდენი ვართ! მე რას უნდა ველოდო ახლა იმ ხელმძღვანელისგან? საკუთარ ლიდერს თუ ნეფსი თუ უნებლია წირავ. რევოლუციის ეგიდით, პატივისცემით გამოსულიყვნენ. ხო და რომ არ ნაციონალურ მოძრაობაში ისედაც არეული ვითარება ნოემბრის პირველ რიცხვებში კიდევ უფრო მეტად აიმხრა, როცა პოლიტიკური ძალის ამბოხებულმა ფრთამ მელიას პოლიტიკური ველიდან ჩამოშორება გადაწყვიტა. ლევან ხაბეიშვილის პოლიტიკური ფიგურა, რომელმაც არც თუ შორეულ წარსულში ქარაგმებით მიგვახვედრა, რომ ყველაფერი ისე არ არის, როგორც ეს გარედან ჩანს. ბნელოთახში რო კატასეძებთ, მართლა ეგ ამბავია. შემდეგ იყო საპრეზიდენტო ბიბლიოთეკა. ნაციონალური მოძრაობის გაცხადებული სამომავლო მიზნები პარტიის უკანა რიგებში მსხდომთაგან და ბრძოლის დაწყება პარტიის ძველი თავკაცის დასავიწყებლად. თანაც მაშინ, როცა მელია საქართველოში არ იყო. შეიძლება თვალის დაუხამხამებლად ადამიანმა ზურგში დანაჩაგარდა. დარტყმა იქიდან მიიღო, საიდანაც ნაკლებად ელოდა. ბევრი ვარჯიშის შემდეგ ასე შეიძინა ლევან ხაბეიშვილმა ახალ იმიჯთან ერთად პარტიის თავმჯდომარის კანდიდატის ახალი სტატუსი. მივიღე გადაწყვეტილება. მონაწილეობა მივიღო არჩევნებში და ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს შევთავაზო საკუთარი კანდიდატურა. ნაციონალური მოძრაობა ახლა ვადამდელი არჩევნების წინაშე დგას. თანაც ისე, რომ ჯერ იმაზეც ვერ თანხმდებიან, როგორ აირჩიონ ახალი ხელმძღვანელი. ასე აღმოჩნდნენ კეზერაშვილი, მერაბიშვილი ერთ მხარეს, ხაბეიშვილის განშტოება და მელია ახალაიას ფლანგი ახალი გამოწვევის წინაშე. ვანო მერაბიშვილის ამ სტატუსის შემდეგ ალბათ აღარც დარჩა კითხვა, რომ მას იქ უნდა დაბრუნება, სადაც მერაბიშვილი მერაბიშვილად შედგა. ახლაც ზუსტად ისევე გავიმარჯვებთ, როგორც მაშინ. ნაციონალური მოძრაობა ახლა წარსული დიდებით ცოცხლობს. ოდესღაც ქუჩაში გამოსული ხალხის ექოს ახლა ის ფოტოები ინახავს, რომელიც ნაციონალური მოძრაობისთვის ისტორიულ არტეფაქტებადაა აღწეული. მერაბიშვილის გაცხადებული საწადელის პასუხად კი თამარ ჩერგოლეიშვილი ნაციონალური მოძრაობის ერთ დროს ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ფიგურას, ჰერაკლიდე ეფესელის სიბრძნეს აწევს და ფეისბუქიდან ახსენებს, რომ ერთ მდინარეში ორჯერ ვერ შევა. ჩერგოლეიშვილიც რომ არა, ვანო მერაბიშვილის პარტიაში დაბრუნების წადილი, როგორც ჩანს, ნაციონალური მოძრაობის ლიდერთა ერთ ნაწილს წარმოსწონს. ჩემი გადმოსახედიდან იმ შემთხვევაში, თუ ვანო მერაბიშვილი წინა პოზიციას დაიჭერს პარტიის, ეს გაიგივებული იქნება ნაციონალურ მოძრაობაში მუდმივად ოპოზიციაში ყოფნასთან დაკავშირებით. ვიღაცა შეიძლება მოწონდეს, ვიღაცა შეიძლება არ მოწონდეს, მაგრამ მისი უფლების წართმევის უფლება არავის არ აქვს. ხალხი ყრუ და ბრმა არ არის. კეზერაშვილი რომ მოიპარა მილიარდები. გადაკვატული პასუხი არ იყო, გაცემული, ეს არის პრობლემა. და ეს კეზერაშვილი დღეს ასაკეთებს ყურს. რასდა პარტიაში საკუთარი გავლენების გასაძლიერებლად იბრძვის. ხაბეიშვილმა კი ეს სიტყვები უკან წაიღო. პარტიაში თავმჯდომარის რანგში გეგმავს არც მთავარი დაფინანსებელი და არც პოლიტიკისგან მობრუნებული მერაბიშვილი ჩაახედოს. რამდენად გულწრფელია პარტიის თავმჯდომარეობის კანდიდატი, ეს თქვენ განსაზღვრეთ, მაგრამ მუსიკას ყოველთვის ის უკვეთავს, ვინც ფულს იხდის. იქნება ეს კეზერაშვილი თუ იქნება ეს მერაბიშვილი, ვერ ჩამერება ვერავინ გარდა პარტიისა, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობა და პირდაპირ გეტყვით იმასაც, რომ გავლენით, პოლიტიკური გავლენით ვაღიარებ ერთ ადამიანს, რომელსაც ჩემდა სამწუხარო დღეს ჯანმრთელობა არ უწყობს ხელს. სანამ ხაბეიშვილი ნაციონალური მოძრაობის იერარქიულ კიბეზე მორიგის საფეხურის დასალაშკრად ემზადება, გუნდში კონკურენციულმა ფრთამ კვალიფიკაცია უკვე დაუწუნა. ხატია დეგანოიძე, რომლის ილუზიებში პარტიის თავმჯდომარე პოტენციური პრემიერ-მინისტრია, ხაბეიშვილის ფიგურა მის სტერეოტიპებში ვერ ჩდება. სხვადასხვა ფაქტორების გათვალისწინებით დეგანოიძე პარტიის დასადოვებლადაც მზადაა.
მე მიმაჩნია, რომ მას კვალიფიკაცია, რაც აქვს, ასე ვთქვათ, უნდა კონდეს თავმჯდომარეს, გაცილებით უფრო ნაკლები ხარისხით აქვს თავმჯდომარისთვის. მე არ ვამბობ, რომ ამას რაღაცნაირად, ასე ვთქვათ, რაღაცა კონკრეტულად პოლიტიკოსისთვის, ვიდრე შეიძლებოდა მე მესურვალ. ხადია დეგანოიძის ამ პოზიციას ისევ და ისევ ჩერგოდეიშვილის Facebook ზამილი დაეწია, როგორც ყოველთვის და კიდევ უფრო ხშირად. შვილო ხატია კეზერაშვილის მინიონებში, ელენეში, ზურაში და ვაშაძეში გაბუდნიან მაგ ქურქუმელას და ვანო და კეზერაშვილი იქნებიან ამ ქვეყნის ჩრდილოვანი მმართველები. გეგმა ესა არ გამოუვათ, მაგრამ არავინ ფიქრობს ხაბეიშვილის პრემიერობას. მეტი დარდი არ აქვს ვანოს. ის რაც ჩერგოლეიშვილმა დაწერა, ევროპული საქართველოს ლიდერმა გაიმეორა. გიგაბოკერია მოვლენების განვითარების სამომავლო გეგმას სახავს და ლევან ხაბეიშვილის გამარჯვების შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურ შერწყმას ვაშაძე ხოშტარია ჯაფარიძის კოალიციაში ხედავს. ამ შემთხვევაში ბოკერია დარწმუნებულია, რომ მთავარი პოლიტიკური ფიგურა ვაშაძე იქნება, რომელიც სამომავლო მიზნებზე ამ ეტაპზე არაფერს ამბობს. არადა სანამ მინიონებად მოხსენიებული ტროიკა გაერთიანდებოდა, რამდენი იბრძოლეს. პარლამენტის ტერიტორიაც მილიმეტრებში ზომეს და შემოდგომით ხალხის მასებისთვის ადგილის მოსუფთავებასაც შეეცადნენ, მაგრამ სანამ კაცი ფჭობს, ნაციონალური მოძრაობა არსებობის ისტორიაში უკვე მეორედ ყველაზე დიდ კრიზისს გადის. ნიგამელია საარჩევნო კამპანია ჯერ არ დაუწყია. პარტიის ყველაზე სკანდალური და ექსცენტრიული ფრთის ლიდერი არც საკუთარ მხარდამჭერებში გამოჩენილა და ჯერჯერობით მედიასთანაც დისტანციას იჭერს, თუმცა მისი მოქმედებები პარტიაში როგორც ჩანს ჯერ კიდევ თანაგუნდელებს სხვა ეჭებს აღუძრავს. ნიკამ იგივე მესიჯ ბოქსზე დაჯდა, რასაც ქოცები აჟღერებდნენ. ეს არასწორი იყო იმ მოცემულობაში, იმ პირობებში, როდესაც დეოლიგარქიზაციაზე იყო ევროპის მხრიდან საუბარი და ჩვენი თავმჯდომარე, თავარი ოპოზიციური პარტიის ლიდერი საუბრობს, რომ ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი კი არა, თურმე დავით კეზერაშვილი ყოფილა. რა თქმა უნდა, ეს არ მოგვეწონა. აშკარად იკვეთება უკვე კონკრეტული ფიგურები, ვისაც აქვს სურვილი პარტიის ინფრასტრუქტურა ჩაიგდოს ხელში, პარტიასთან ასოცირებული ტელევიზიებზე მოახდინოს გავლენა და ასევე სხვადასხვა პატარა პოლიტიკურ პარტიებზე, რომლებიც ასევე ნაციონალური მოძრაობის დანაყოფებს წარმოადგენენ. რაც არ უნდა, ჯანსაღი პოლიტიკური პროცესი დაარქვან ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე ძვრები, სხვა არაფერია თუ არა ბრძოლა ძალაუფლებისთვის. ეს ყველაფერი კი ჯერ დაანონსებული, შემდეგ კი ფიასკო განცილი ცხელი შემოდგომის ფონზე. ესენი მუდმივად ატყუებენ, მათ შორის საკუთარ ამორჩევოს, ესენი გასცემენ ცრუ დაპირებებს და თვითონ ვეხდებიან საკუთარი სიცრუის მსხვერპლი. და ესეც არის ამის მორიგი, მაგალითი დაპირდნენ საკუთარ აქტივისტებს, საკუთარ ამორჩევოს ცხელშემოდგომას, თუმცა მიიღეს აბსოლუტურად ნული. ნაციონალურმა მოძრაობამ გაცხადებული გეგმების თანახმად თავმჯდომარე დღეიდან სამი კვირის თავზე უნდა აირჩიოს. წამზომი ჩართულია, თუმცა ორი ძირითადი კონკურენტის პირობებში ახლა მთავარია, საით გადაიხრება სასწორის პინა და ვინ გადაკვეთს ფინიშის ხაზს. საკუთარ პარტიაში ორთა ბრძოლის თვალის დევნება კი მიხელ სააკაშვილს გისოსებს მიღმა არა, მაგრამ პალატიდან მაინც მოუწევს, რომელიც ახლა ყველას გადავიწყებული შეწყალების იმედადაა დარჩენილი.